ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფლებში ქართული ოცნების კამპანიის კარდაკარის მონაწილეებს მუშაობის შესრულებაში ხელს უშლიან, როგორც კარდაკარის მონაწილეები აცხადებენ, სოფელ ზარზმაში მოსახლეობამ არ შეუშვა. ამის მიზეზად ზარზმელებმა პოლიციის მხრიდან ზეწოლა დაასახელეს. სოფელ ფხეროში სამუშაოების შეწყვეტა კი კარდაკარის მონაწილეებს სოფლის გამგებელმა მოსთხოვა. ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სიმონ პარუნაშვილმა მეცხრეართან სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ აღნიშნული ფაქტების შესახებ არაფერი იცის. მიმყოფებოდით სოფელ ზარზმაში, გასული უბანზე, სადაც უნდა საგვეტარებია კარდაკარის პროგრამა. დაქვდა სოფელი, არ შეუშვა სოფელში. იმიტომ რომ პოლიციის თანამშრომლები ამოვიდნენ და დააშინეს ხალხი. ზოგს დაჭერით ემოქრებიან, ზოგს რით ემოქრებიან ჩვენ არ ვიცით და სოფელმა აღარ მიგვიღო. სოფლის მოსახლეობა დაგვიხვდა პირდაპირ ცენტრში, იქ არის დიდი სახტარი, სახტარის წინ მივედით. ბოღონ მოგვეშვით, ნუ შეგვიქვით პრობლემას. გაფრთხილებული ვართ, არ შემოუშვათ სახლში და სოფელში ეს ხალხები. ამდენიც ამოვეთ რა გვექს. მოვარდა კია ჭიღლაძე, გამგებელი, ხეროს გამგებელი. ერთი სამჯერ დამაჯაგავა გეეთრი აქედან ვა აღარ დაგინახოთ აქეთენ ჩვენი თავიო. თუ არა გაგაბრწყელებთო. არაფერი გასწია, უშენა უფლება გულებურთან. ჩემი თანამშრომლები არ არსებობს ახლა, ჩემს თანამშრომლებს გავარკვევდა, პოლიციას არ არსებობს.